წარმოიდგინეთ, რომ თქვენ სულ ცოტა ხნის წინ დატოვე საპატიმრო გზურთ დაიწყოთ ახალი ცხოვრება, იყოთ დასაქმებული და თავს საზოგადოების სრულფასოვან წევრად გრძნობდეთ. წარმოიდგინეთ, რა სახის პრობლემებსა და წინააღმდეგობებს წააწყდებით ამ დროს და დაფიქრდით იმაზეც, თუ რამდენად გამონახავთ შესაბამისად საკუთარ თავში. სწორედ ამ და სხვა მნიშვნელოვან კითხვებზე პასუხს მარი ბოლქოძისა და გოჩა კვაჭაძის მიერ მომზადებულ სიუჟეტიდან შეიტყობთ გრიგოლ მახარაძე, მუსიკოსი ოზურგეთიდან. საპატიმროში ფაქტურად 6 თვე გავატარე, მაგრამ ეს 6 თვეც ჩემთვის იყო რაღაცა უფრო თვითშეგნების პერიოდი. ვფიქრობდი, რომ ამ სტატუსის გამო მე შეიძლება პრობლემა შემქნოდა სამსახურებში, იგივე სამართლებია, სამსახურში არ შეიძლება მიიღება იქ რაღაც პირობით საჭირო იქ არის ისე, რომელიც ყველანაირად გიგზავნავს თავის მეწარმეობას, იმას ამას გამომყოფ პირობით საჭირო, ანუ 5 წელიწად ნახევარი იყო პირობით საჭირო. ფაქტურად არც მიფიქრია, რომ საჯარო სამსახურში მისულიყავენ, სადმე საჯარო სამსახურში მეძებნა რაიმე სამუშაო, იმიტომ რომ აგრძალვა იყო და ფაქტურად აზრი არ ქონდა, ვერც დამასაქმებდა, რომ მისულიყავი და მეთქო. 5 წელიწადი მართლა ყველანაირად დატვირთული წელი იყო ჩემთვის, ფაქტურად ოჯახი, პატარა ბავშვი, აი უმუშევარი რაღაცა ძალიან გამიჭირდა. პირველი ორი წელი თითქმის ისე გავიდა, რომ ფაქტურად მეუღლის და ეს დედაჩემი და ნუ რაღაცა ისე ვერც უნახე. ჩემი საქმიანობა ფაქტურად მიმართა მთლიანად ხელოვნებაში. ნუ პირველად ავიწყეთ მუშაობა თეატრში. ძირითადად თეატრის პროექტებზე მუშაობდით, ანუ პატარა მინი სტუდიასავით გავაკეთეთ ჩამწერი, სადაც აი მათ უწევდით თეატრს უკეთებდით მუსიკალურ გაფორმებას. ხელი ჩემი საქმიანობა დღეს შემოფარგლება ხელოვნებით. აი ეს არის ჩვენი პატარა ოთახი. ბავშვებს ვამზადებ, დაწყებული მაქვს რაღაც აფხაზეთის და უსეთის თემაზე პატარა მელოდია გავაკეთე და მინდა იმის დამთავრება, კლიპიც გაკეთებაც, წყობას დაწყებული გვაქვს. ინსტაგრამ და ვიქრა ოქროში. დღეს რაღაც ბანე მორჩეთ. Назвать это трудно. Хелонева фактура пригодна. Ყველაფერში, ანუ შეიძლება ადრინდელი საქმეა, რაც გავუშვათ ისე წარიმართა შეიძლება ცხოვრება, რომ მოუხთი გაუგებრობაში და მეორე პრობლემებში იმას, რაც ვიქამდები მიყვანა, მაგრამ მე ვარ მომეს ფაქტურას ხელოვნებას დავდო, უკვე ხელოვნება მაინც იმზადე და ამაყენა, ანუ რა გზაზე უნდა ყოფილიყო მანამდეც. აი, მოთხოვეთ გიტარა დავიქა. მე გახლავთ ჩემი საჩუქარი, რომელიც სახალხო საჩუქარი გამიკეთა ოზურგეთის ახალგაზრდა რესურს ცენტრმა და ბათუმის დემოკრატიული განვითარების ინსტიტუტმა, საკმაოდ ცნობილი ფირმის და ავიარებული ფილმის ამერიკული გიტარა გახო, შეხტერის ფილმის პროექტი წარმოადგენენ, ანუ სტუდიის განვითარების პროექტი და მოხდა ისე, რომ დაგვაფინანსეს და შემიძინეს გიტარა. მაგრამ იყო რაღაცა დარკვევები რაღაც სხვადასხვა პროექტებში, რომელშიც თქვათ ახან იყო ნასამართლები, არ მისცეს უფლება, რომ მიიღო მონაწილეობა. ხო, გაგრას მაგ ეგრდები. ფიქრობ, რომ საზოგადოებას და ადამიანებს უფრო არ უჭირთ აუშვათ ასეთი ასე ადამიანის მიღება, თუნდაც იქიდან გამოსული, იქიდან გამოსული რაღაცა ვიდრე სახელმწიფოს. არის კი საჯელი თქვა ციხეშას ადამიანის, აი საზოგადოება ამას უნდა უფიქრებოდეს. ციხე მეტო კი არ იჭირს თქვა ადამიანს, იჭირს კლეს თუ ქურს რო თქვა მას საჯელს უწესებს. არამედ საზოგადოება დაიცვას აი ესეთი ადამიანებისგან და აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ვამბობთ აი რისთვის არის ადამიანი, თქვა რაღაცა შეცდომა იყო, ან მას აქვს რაღაცა ზნეობრივი გადახრები და თუ კი ამას იცი საზოგადოებამ და ისე სახელმწიფომ, ხო, აქედან გამომდინარე უნდა
შემდეგ კარის გამოსვლის დროს მიდგომაც აქედან გამომდინარე უნდა იყოს. სახელმწიფო აყალიბებს მაინც საზოგადოებას, ისე როგორც პირიქითაც და საერთო ჯამში მაინც ისე მოხდა თითქოს პატარა ისე გაკვეთილი ვიდგარჩა ჩემ ცხოვრებაში, ანუ გამოცდა და განსაცდელი ნაწილად რო დავყო ჩემ ცხოვრებაში, მეთქი ასე მანამდე და მერე. ნახეთ ისტორია, რომელიც კიდევ ერთხელ გვარწმუნებს იმაში, რომ მხოლოდ ერთი ადამიანის ძალისხმევა არ კმარა, თუ სახელმწიფო გარემო პირობები საზოგადოება არ დგას შენს მხარეს. გრიგოლი დემოკრატიის ინსტიტუტის პროგრამის მონაწილეა, რომელიც ყოფილი პატიმრების, მათი ოჯახის წევრებისა და პრობაციონერების მხარდაჭერას ითვალისწინებს. დეტალურად პროგრამის შესახებ მისი კოორდინატორი ნინო ხაჩიძე იცავს. ნინო, გამარჯობა, მოგზანდით. გამარჯობა. ნინო, მოგესალმებით, მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. როგორც სიუჟეტის წარდგენის თქმის დროს თქვით, ყოფილ პატიმართა რესოციალიზაციის კუთხით ჩვენს ქვეყანაში სახარბიელო მდგომარეობა ნამდვილად არ არის. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ სიტუაციას? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ აღნიშნულ საკითხს დაუთმეთ ეთერი. გეთანხმებით, რესოციალიზაცია, განსაკუთრებით ყოფილი პატიმრების პირობითი მსჯავრდებულების ჩვენს ქვეყანაში ძალიან რთული. დემოკრატიის ინსტიტუტი პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ძალიან დიდი ხანია, 10 წელზე მეტია, რაც ამ კუთხით საქმიანობს და ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითი ვიცით წარუმატებელი რესოციალიზაციის და ასევე ვიცით ძალიან ბევრი პოზიტიური მაგალითი წარუმატებელი რესოციალიზაციის. ერთ-ერთი მათგანია ზუსტად ბატონი გრიგოლი, კი ბატონო, თუმცა ხა ეს გზა არის, როგორც ჩვენი სიუჟეტის გმირმაც აღნიშნა, ძალიან რთული. საჭირო სანამ გადავიდოდეთ დეტალებზე, ზოგადად დემოკრატიის ინსტიტუტი რა პერიოდია რაც ამ პროგრამას ესე ვთქვათ ახორცელებს, ვისკენა მიმართული და უშუალოდ ვის მხარდაჭერას ემსახურება? კი ბატონო, დაახლოებით ერთი წელია, რაც ყოფილი პატიმრების გაძლიერების პროგრამა დასავლეთ საქართველოს 4 რეგიონში მიმდინარეობს, ხორციელდება. ეს არის გურია, სამეგრელო, ზემო სვანეთი, იმერეთი და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა. პროგრამის მიზანი, პროგრამის ბენეფიციარები არიან ყოფილი მსჯავრდებულები, პირობითი მსჯავრდებულები და პატიმრობაში მყოფი ადამიანების ოჯახის წევრები. რა სახის დახმარებას იღებენ ისინი? ეს არის თქვათ ფინანსური მხარდაჭერა, გადამზადება, განათლება, ტექნიკური რესურსი თუ ასე შემდეგ? პროგრამა მოიცავს ძალიან ბევრ სერვისს და თავისთავად, როდესაც ანუ პროგრამაზე მუშაობდით და ეს პროგრამის სერვისები იწერებოდა, ანუ ამ ყველაფერს საფუძვლად დაედო ჩვენი ბენეფიციარების საჭიროებები და ითვალისწინებს შემდეგს პროგრამა. ეს არის ჩვენი ბენეფიციარების დასაქმებისა და თვითდასაქმების ხელშეწყობა, მათი განათლებისა და გადამზადების ხელშეწყობა, იურიდიული დახმარება და ასევე ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებაში დახმარება. დიახ, საინტერესოა თვითონ პრობაციონერისთვის რიგ შემთხვევაში თქვენ ახსენეთ რიგი სერვისები, რომელსაც თავაზობთ. კონკრეტულ ადამიანებს მიმართ არსებობს თუ არა ინდივიდუალური მიდგომა თუ რაიმე ერთი საერთო სტანდარტი გაქვთ? საერთო სტანდარტი უბრალოდ ვერ არსებობს. ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ბენეფიციარს მიუდგე ინდივიდუალურად, იმიტომ რომ ყველას ინდივიდუალური საჭიროება აქვს. ჩვენთან მოსული, ან ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების ოფისებში მისული ბენეფიციარები, ბენეფიციარებთან მუშაობენ სოციალური მუშაკები, ფსიქოლოგები, რომლებსაც აქვთ ამ ადამიანებთან მუშაობის ინდივიდუალური გეგმა, ანუ ესე რომ ვთქვათ, კეთდება გეგმა და რომლის მიხედვითაც მე უკვე თავისავად იგეგმება კონკრეტული რეაბილიტაციის ანუ რაღაცა სერვისები. შეიძლება მოიცავდეს ეს გეგმა თითოეული მონაწილისთვის ინდივიდუალურად? არის თუ არა ეს დასაქმება, გადამზადება პროფესიის თვალსაზრისით და ასე შემდეგ? გააჩნია რა საჭიროება აქვს ბენეფიციარს. ხშირად ისე ხდება, რომ მთლიანი რეაბილიტაციის ჩარჩოში არის ჩართული ბენეფიციარი. ანუ ჭირდება ყველა სერვისი, იურიდიული დახმარება, ჯანმრთელობის მდგომარეობა აქვს მძიმე და შესაბამისად ჭირდება ამ კუთხითაც მხარდაჭერა, ასევე დასაქმება და პროფესიის შესწავლა. თუმცა არიან ისეთი ბენეფიციარები, რომლებსაც მხოლოდ ერთი
საჭიროება აქვთ, პირობითად აქვთ დასაქმების პრობლემა და შესაბამისად ჩვენ მათ ანუ თავაზობთ ამ კუთხით მხარდაჭერას. ვახსენე დასაწყისში, რომ ანუ გვაქვს თვითდასაქმების კომპონენტი, მოგახსენებთ ახლა რას გულისხმობს ეს თვითდასაქმების კომპონენტი და განსაკუთრებით მინდა გავშალო, იმიტომ რომ ყველაზე მეტად სტატისტიკურად მაინც მოთხოვნა არის ამ კომპონენტში ჩართვაზე, იმიტომ რომ ჩვენი ბენეფიციარები ძალიან ხშირად სწორედ ანუ სამუშაოს გარეშე არიან დარჩენილები. საინტერესოა, ერთ-ერთი მიზეზი ისიც ხომ არის, რომ საზოგადოება ვერ იღებს ხშირად მათ და ამიტომ ურჩევნიათ, რომ ისევ თვითდასაქმებით იყვნენ დაკავებულები, ვიდრე ის, რომ დამსაქმებელთან ჰქონდეთ ურთიერთობა. კი, ერთ-ერთი მიზეზი ესეც არის და ანუ რატო ქვია თვითდასაქმება, იმიტომ რომ ბენეფიციაროს მიწეთ შესაძლებლობა თავად დაისაქმონ თავი და ეს არის ერთ-ერთი ეფექტური მექანიზმი იმისა, რომ დასაქმდნენ და შემოსავალი გაუჭდეთ და ხშირად ერიდებიან ხოლმე კი დამსაქმებელთან მისვლას, იმიტომ რომ იციან იქ რა მდგომარეობა დახვდებათ, პირდაპირ არავინ არ ეტყვის მათ, რომ ისინი არიან ყოფილი პატიმრები და სწორედ ამის გამო დაუშვათ არ აიყვანებენ სამსახურში, უბრალოდ სხვადასხვა მიზეზებს მოიფიქრებენ და ესე გამოუშვებენ. ამიტომ თვითდასაქმების კომპონენტში მათი ჩართულობა არის ძალიან დიდი. დიახ, ჩვენ ვახსენეთ გადაცემის დასაწყისში, ხელს საერთო საზოგადოებრივი წნეხი საკმაოდ მაღალი არა მხოლოდ ამ თვითონის კონკრეტულ ბენეფიციარებს, არამედ მათ ოჯახზე და ოჯახის თითოეულ წევრზე. აი ამ შემთხვევაში, როდესაც ამ პროგრამებს ახორციელებთ, ოჯახის წევრების დამოკიდებულება თქვენს მიმართ როგორია და ზოგადად რამდენად აქვთ მათ მზაობა დამოკიდებულება, რომ მათი ოჯახის წევრი ყოველ შემთხვევაში მოხდეს ისევ ინტეგრაცია საზოგადოებაში და არავის არ ქონდეს ესე თქვა ესეთი საუბრის მანერა, რომ აი ეს პატიმარია და რაღაც მსგავსი სტერიოტიპები რომ არსებობდეს. როგორ არის იცით, ხშირად ოჯახი გვერდში უდგას ყოფილ პატიმარს, ან უკვე პატიმრობაში მყოფ ადამიანს და ცდილობს, რომ დაუშვათ ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ მისი ოჯახის წევრი დაუბრუნდეს საზოგადოებას და მოახდინოს სრული რესოციალიზაცია, თუმცა ისეც ხდება, რომ ოჯახი აღარ იღებს უკან ბენეფიციარს, ანუ ყოფილ პატიმარს. შესაბამისად ჩვენ ამიტომ ვმუშაობთ ასევე ოჯახის წევრებთან ცნობიერების შეცვლის კუთხით, ასევე მათანაც ანალოგიური სერვისები გვაქვს, როგორც ყოფილ პატიმრებს და პირობით მსჯავრდებულებს თავაზობთ ჩვენ აი ამ ჩემს მიერ ჩამოთვლის სერვისებს, ასევე ოჯახის წევრებსაც ვრთავთ ჩვენ აი ამ სერვისებში და შესაბამისად მათაც აქვთ ეს რეაბილიტაციის გავლენა. წარმატებული მაგალითი ჩვენ ნახეთ და გვაქვს ესე თქვა თვალსაჩინოება. საინტერესო ასევე რა ხდება მასში, როდესაც წარუმატებლად მთავრდება ასე ვთქვათ პატიმრის მცდელობა, ყოფილი პატიმრის მცდელობა, რომ ისევ დაიმკვიდროს თავის საზოგადოებაში და გახდეს მისი სრულფასოვანი წევრი. წარუმატებელი მაგალითი არის განმეორებითი დანაშაული, ანუ რეციდივი, როდესაც ბენეფიციარი ვერ ახდენს ესე რომ ვთქვათ სრულ რეაბილიტაციას თავისთავად, შემდეგ უკვე როგორც წესი ძალიან ხშირად სრულდება რეციდივით. აი ეს გზა, ანუ აქვს თქვენ რაიმე სახის სტატისტიკა, რომელიც გვეტყვის იმას, თუ პროპორციულად როგორ არის გადანაწილებული, თქვათ უფრო მეტია წარუმატებელი შემთხვევა თუ პირიქით დასაქმებულ ყოფილ პატიმრებს იცნობს საზოგადოება. აი ჩვენი დემოკრატიის ინსტიტუტის მაგალითით რო ვისაუბრო, საბედნიერო ძალიან თითზე ჩამოსათვლელი რაოდენობა არის ბენეფიციარების, რომელთაც ჩაიდინეს განმეორებითი დანაშაული, ანუ რეციდივი, და ძალიან ბევრი არის წარმატებული მაგალითი. ნუ ძალიან მიხარია, რომ ამის თითქმა შემიძლია. დიახ, ცუდა პროცესზეც რო ვისაუბროთ, თქვენ თქვით არაერთი ადამიანი აქ ჩართული, საინტერესოა კონკრეტულად ვინ არის, ეს იქნება ფსიქოლოგი, ტრენერი, სოციალური მუშაკი და თუ არსებობს საერთო ბაზა, სადაც შესაძლებელია ამ ადამიანებს მოწესრიგება. ესე იგი, უშუალოდ ბენეფიციართან მუშაობს სოციალური მუშაკი, მისი სოციალური მუშაკი და თუ საჭიროება არის თავისთავად მუშაობაში ერთვება ფსიქოლოგი. და მას შემდეგ, რაც უკვე ბენეფიციარი უკავშირდება სხვადასხვა ანუ სერვისებს, პროგრამით გათვალისწინებულ სერვისებს, ეს იქნება პროფესიის შესწავლა, ანუ გადამზადება, მისი თვითდასაქმება, ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესება თუ ასე შემდეგ, თავისთავად აქ უკვე შემოდიან სხვა პროგრამის სხვა თანამშრომლები, ესენი არიან კი ბატონო, მათ შორის ტრენერები, ადამიანები, რომლებიც პროფესიას ასწავლიან ჩვენს ბენეფიციარებს, იურისტები ასევე, ბიზნეს კონსულტანტები, რომლებიც თვითდასაქმების კომპონენტში ჩართულ ანუ საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის
კომპონენტის ჩართულ ბენეფიციარებს ეხმარებიან ბიზნეს გრანტის შემუშავებაში, რომ შემდეგ ეს გრანტი იყოს წარმატებული, დაფინანსდეს პროგრამის მიერ და შესაბამისად ანუ გადაეცეს ალვით გრანტით გათვალისწინებული ინვენტარი ხელსაწყოებით ჩვენს ბენეფიციარს. თავისთავად ძალიან დიდი წრე მუშაობს ბენეფიციარებთან, იმიტომ რომ რესოციალიზაცია იყოს წარმატებული. ინო, თვით დასაქმებაზე ვისაუბრეთ, საინტერესოა, დამსაქმებლები რამდენად იჩენენ ინიციატივას და რამდენად არიან ჩართულები ამ პროცესში, არის თუ არა მათთან გარკვეული სახის წინასწარ სამუშაოები ჩასატარებელი, რამდენად მზად არიან ისინი ამ პროცესში. ვისაუბრე არა ერთხელ სოციალური პასუხისმგებლობის შესახებ კომპანიების მხრიდან, აი თქვენ ამომართვიანობა როგორია? ცდილობა პროგრამის გუნდის მხრიდან თავისთავად არის, რომ დაუკავშირდეს სხვადასხვა ბიზნესებს, რეგიონში მოქმედ ბიზნესებს, ამ ბიზნეს კომპანიებს და მათ ვთხოვოთ, ავუხსნათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ყოფილი მშავდებულების რეაბილიტაცია, რესოციალიზაცია. ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში კერძო ბიზნესი უფრო აქტიურობს, ვიდრე ვთქვათ სახელმწიფო სერვისები. უფრო მეტად აქტიურობს სახელმწიფო მაინც, უნდა ითქვას ჩვენი გამოცდილებიდან, თუმცა ასევე გვაქვს წარმატებული თანამშრომლობის პრაქტიკა სხვადასხვა ბიზნესთან, მაგრამ ესეც არის ძალიან ცოტა, იმიტომ რომ დამსაქმებელი მაინც უნდა ითქვას, რომ გაურბის ყოფილი მშავდებულის დასაქმებას. დიახ, ნინო, ახლა ჩვენ გადავიდეთ პირდაპირ ტექნიკურ დეტალებზე, საინტერესო ჩვენ ვინც გვიყურებს, ალბათ დაინტერესებდა, ვის და როგორ შეუძლიათ რომ მოგმართონ, რაიმე კრიტერიუმები არსებობს თუ არა და თქვენ რა რაოდენობის ბენეფიციარებისთვის შეგიძლიათ ამ კონკრეტული მომსახურების მიწოდება? მადლობა ამ შეკითხვისთვის. პროგრამაში ჩართვა შეუძლია ჩვენს მიერ ჩამოთვლილ რეგიონებში მცხოვრებ ყოფილ პატიმრებს, პატიმართა ოჯახის წევრებს და პირობით მშავდებულებს. რაიმე განსაკუთრებული კრიტერიუმი არ გვაქვს გარდა იმისა, რომ უნდა იყოს ჩვენ სამიზნე ჯგუფი, კი ბატონო, უნდა ქონდეს სურვილი, რომ მოვიდეს ჩვენთან და ითანამშრომლოს და უნდა მიაკითხოს პროგრამის განმახორციელებელი ორგანიზაციებს გურიაში, გურიის ახალგაზრდულ რესურს ცენტრს, იმერეთში ფონდ აფხაზ ინტერკონს, აჭარაში დემოკრატიის ინსტიტუტს და სამეგრელო ზემოსვანეთში თანასიარს. თავარია მივიდეს ჩვენ სოფიში და ჩვენი სოციალური მუშაკები ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ამ ადამიანებს აღმოუჩინოთ ჩვენ მხარდაჭერა. ნინო, საინტერესოა, როგორც საუბრის დასაწყისში ახსენე, დაახლოებით 1 წელია პროგრამა ხორციელდება. საინტერესოა, აკვირდებით თუ არა იმ ადამიანების ცხოვრებას, რომლებიც უკვე დასაქმდნენ, რამდენად გრძელვადიანია, ასე რომ ვთქვა, თქვენი მხარდაჭერა? კი ბატონო. ანუ ვახსენე, რომ დემოკრატიის ინსტიტუტი ძალიან დიდი ხანია, რაც ანუ რეაბილიტაციის კუთხით მუშაობს და ჩვენ ვიცნობთ ძალიან კარგად ჩვენს ბენეფიციარებს, იმ ბენეფიციარებსაც, რომლებიც დაუშვათ 2013 წლებში ჩაერთნენ იგივე მიზნების მქონე პროგრამაში. მუდმივად გვაქვს მათთან კომუნიკაცია და თავისთავად აი ხა მოქმედი პროგრამის ფარგლებში ანუ მოქმედ ბენეფიციარებს მითუმეტეს ვიცნობთ, მათანაც უწყვეტი კავშირი გვაქვს, იმიტომ რომ ერთია, რომ ერთჯერ და დაამოუჩინო მხარდაჭერა და მეორეა მუდმივად ზრუნავდე მასზე და მუდმივად ცდილობდე მის, ესე რომ ვთქვათ, რესოციალიზაციის პროცესში ჩართულობას. შესაბამისად, ანუ მათ ჩვენ შუაგზაზე არ ვტოვებთ, ბოლომდე მივყვებით და ვცდილობთ მაქსიმალურად. დიახ, ასევე შეძლების საგვარად ვახორციელებთ პროგრამის დასრულების შემდეგ, ასევე, ესე რომ ვთქვათ, მონიტორინგსაც და ჩვენი კარგი მეგობრებიც არიან ისინი. ძალიან დიდი მადლობა, ნინო, შენ ამ ინფორმაციის მოწოდებისთვის, მხარდაჭერისთვის. რა თქმა უნდა, ნინო ხაჩიძე პროექტის კოორდინატორი იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი.